efektiv rol oynuyor. Sonra böyle sol cilde var reformu değil mi? Doğru mu? Bu dünyada değil. Ჯანდაცვის სამინისტრო პერიოდულად მართავს შეხვედრას სხვადასხვა რეგიონებში სამედიცინო საზოგადოებასთან. დღესაც ესეთი ფორმატი არის, ჩვენ პერიოდულად ჩვენ კოლეგებს საქმის კურსში ვამყოფებთ მიმდინარე რეფორმების შესახებ და ვშელოთ მათთან ერთად ახალი დაგეგმილი რეფორმების შესახებ. მოგეხსენებათ, ყოველ წელს გარკვეული ცვლილებები, გაუმჯობესებები საჭირო არის. დღევანდელი შეხვედრაც ამას მიეძღვნა, რომ ძირითადი მიმართულებები იქნებოდა ეს მედიკამენტებზე ხელმოწერის საზრდომების გაზრდა, იქნებოდა ეს ელექტრონულ ჯანდაცვის სისტემაში ჩართულობა თუ ვაქცინაციის მოცვის გაძლიერება იყო მსჯელობა. მინისტრის მიერ ხაზგასმული იყო, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს პირველადი ჯანდაცვის სწორად განვითარებას, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს იმუნიზაციის თემის აქტიურად ჩატარებას და ამ საქმეში ერთდროულად თვითმართველობისა და პირველადი ჯანდაცვის რგოლის ერთობლივ მუშაობას. გარდა ამისა, იყო ძალიან სასიამოვნო სიახლე, მოხდა ახალი პორტალის პრეზენტაცია. ამ პორტალის საშუალებით ნებისმიერ მოქალაქეს, რომელსაც აქვს სურვილი მიიღოს ინფორმაცია საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში რა მომსახურებების მიღება შეუძლია, ნებისმიერი ინფორმაცია მისთვის ხდება ხელმისაწვდომი. შეხვედრა იყო ჯანდაცვის მინისტრი იყო სტუმრად, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობა პრობლემატურ საკითხებზე რეგიონში არსებულ ეს იყო ცეგეპატიტთან დაკავშირებით, ეს იყო იმუნიზაციასთან დაკავშირებით, ეს იყო წითელას ეპიდაბრიკებასთან დაკავშირებით, ჰქონდა დიალოგი, ჰქონდა მსჯელობა სამომავლო გეგმების დასახვა, ანუ ცალკე რომელიმე სტრუქტურის მეშვეობით ვერ ხერხდება პრობლემის გადაჭრა, საჭიროა როგორც ადგილობრივი თვითმართველობის, ასევე ცენტრალური ხელისუფლების და ჯანდაცვის კერძო სექტორის მჭიდრო თანამშრომლობით პრობლემების წინააღმდეგ ბრძოლა. ეს ხედვა იყო დღეს.